როდესაც მთელი არსება ადამიანისა მოცულია აი ამის მოხვეჭით, მას არათუ უფლისადმი ერთგულება, არამედ საერთოდ ერთგულება არ შეუძლია. არ შეუძლია კარგი მეგობრობა, არ შეუძლია კარგი მშობლობა, კარგი მეუღლეობა, იმიტომ რომ მისი საზრუნავი, მისი რესურსი, მისი ძალა და ენერგია მიმართულია აი ამისაკენ. და აი ამის მოგროვება არის უძირო ქვევრი, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, სხვა იგავში უბრალოდ ეს სწავლება არის და სხვაგან იგავში უფალი ამბობს, თუ როგორ განიზრახა ერთმა კაცმა თავისი ბეღლის დანგრევა და უფრო მეტი საშენება და როგორ ამბობდა და როგორ ფიქრობდა, რომ ჭამო და ვსვა და ვიხარებდე და უფრო ისა ამისა აღვაშენო. და მერე უფალი იგავური სახით მას ამხელს და ეუბნება, უგუნურო, ამას ამესა მიგიღონ შენგან სული შენი, ესე რომელი მზადე ვისა იყოს. ანუ უფალი იგავურად ეკითხება ასედად მოფიქრალ ადამიანს, რომ შენ რომ დღეს გარდაიცვალო, ეს შენი შრომა, შენი რუდუნება, შენი ღვაწლი, დანგრევა, ახლის აშენება, შემოკრება, დაუნჯება და ეს სურვილები როგორ აღსრულდება. და ის გარემოება, რომელსაც ჩვენ მთელი ცხოვრება შეალიე, რას ემსახურება. ამიტომაც უფალი ამბობს, რომ ვერ ხელეწიფების ორთა უფალთა მონებად, ერთის ამის თავს იდვას და ერთი იგი შეურაცხყოფს. ანუ ერთის მსახურების დროს იქნება მორჩილი და სრულყოფილი იქნება ეს მსახურება, ხოლო მეორის მსახურებას ვერ აღასრულებს, უგულებელ ყოფს. და ეს უგულებელ ყოფა და ეს შეუსრულებლობა იქნება შეურაცხმყოფელი. და ისე თასმის სახით ამბობს, რომ ვერ ვის ხელეწიფების ღმრთისა მონება და მამონა ისა. ანუ ადამიანმა უნდა გააკეთოს არჩევანი, როგორ და რაგვარად უნდა წარმართოს მისი ცხოვრება. ადამიანს უნდა ამ ქვეყნიური სიკეთე და ეს ნორმალურია. და ჩვენ ძილად მისვლის ლოცვების დროს ვევედრებით უფალს მოგმადლო საცხოვრებელი თხოვა და ცხოვრება საუკუნო, ანუ ის რაც აუცილებელია და რაც ჩვენ ჭირდება, რაც ჩვენ ვანუგეშებს, გნებავთ ხორციელად, გნებავთ მატერიალურად, ეს ჭირდება და ჩვენ ამას ვითხოვთ და ჩვენ ვაზრებს ამას უფალი. და უფალი ამბობს, უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა, ცათასა და სიმართლესა მისსა და მერმე ყოველი შეგეძინოს თქვენ. და ასევე ფსალმუნთა წიგნში უფრო მეტი სულგრძელება არის გაჟღერებული, თაუთმე უფალსა ზრუნვა შენი და მან გამოგზარდო შენი.